მე გადავწევ ბატონო. გააქციეს ნელი. საშა. გრე. გამოვიწიოთ ტურიელება. შეიძლება გაიქციე გაქეთილი გასვლის შემდეგი დაგვანახეთ რა. გამოიწიე გაქეთ, გამოიწიე. გოგა აწიე ხელში ეგ კამერა და არ ივარდეთ არაფრად რა. ბრავო, ბრავო! ერთმა სიკეთე მოგცეთ და აი ესეთი საღამოები ბევრი ყოფილიყოს თბილისში. დიდი მადლობა. ავსახე ის ნიჭიერი ხალხი და დააკვირდით რომ გავხსნით ეხლა ეგ დანიელიაც არის. დანიელიაც არის, იმიტომ რომ დანიელიამ შექმნა ეს სულ ყველაფერი და უყურებდი თაობას, რომელიც მოდის. ისინი წასუკრავენ. ესე იგი, ხელოვნება რომელიც ხალხისთვის შეიქმნა და თაობა იმეორებს იმ ჭკვიან აზრს, რომელიც თვითონ ავტორებმა დაბადეს, რა ხასიათი შექმნეს ეს და არ კვდება თავისთავად, ამას უნდა დაფასება. ამიტომ მე ჩემი აზრი ბრინჯაოში შევქმენი, რომ ჩვენ არ ვიქნებით ამ ქვეყანაზე, ეს ქანდაკებები იდგება. მეგულება ადამიანი თამამად შემიძლია ვთქვა, ძალიან ბევრი. ეს სიმრავლე არის ათეულ და ასეულ ათასობით და ნებისმიერ თაობაში, რომელსაც არ ქონდეს განსაკუთრებული დამოკიდებულება რეზო გაბრიაძის და გია დანელიას ამ გენიალური პერსონაჟების მიმართ. ძალიან მომწონს, რომ გზების გასაყარზე, მოედანზე, ხალხ მრავალ ადგილას რო დგას. იმიტომ რომ ჩვენ ხან დილას გამოდივარ ცუდ ხასიათის სახლიდან, ხან დაღლილები ვბრუნდებით ცუდ ხასიათზე შინ. მე გამოვრიცხავ, რომ ჩაუაროს ვინმე მამას გვერდი, შეხედოს ამ პერსონაჟებს, რომელიც ბატონმა ზურამ ბრინჯაოში გამოაქანდაკა და ოდნავ მაინც არ გამოუკეთდეს ხასიათი თუ. მოლიბოჩკო.